ხშირად წავაწყდებით ხოლმე ისეთ სტატიებს, რომელიც გვიყვება შემდეგ რაღაცას, რომ აი დავუშვათ მეცნიერება აღმოაჩენეს კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც შეიძლება იყოს გამოწვევი კიბოსი, რომელიც არის ჰაერში, საკვებში, ჩვენს ყოველდღიურობაში, ნივთებში, რომელსაც ვეხებით, ვისვამთ და ასე შემდეგ. თუმცა მედიცინა მუდმივად სიახლეებს განიცდის და სულ მუდმივად გვთავაზობს კიბოსთან გამკლავების სხვადასხვა მეთოდებს. ასევე ცნობილი ადამიანებიც არიან, რა თქმა უნდა, მათ რიცხვი, ვისაც უწევთ გამკლავება დაუშვათ სხვადასხვა სიმსივნური წარმონაქმნების თუ პრობლემებისა და ისინი საკმაოდ ღიად საუბრობენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში, რამდენიმე მათგანის მაგალითი შემიძლია მოვიყვანო და ესეც გარკვეულწილად, არ ვიცი, არ ჩენდეს რაღაცა მიმღებლობას ადამიანებში, რომ ანუ ყველას შეიძლება მსგავსი გამოცდილება დაუდგეს, არასასიამოვნო და არასასურველი, თუმცა კარგი რომ მედიცინა ვითარდება, აქვე მოვიყვანე დაუშვათ ქაილი მინოუგის მაგალითს, რომელსაც როგორც აღმოჩნდა 2005 წელს დაუსვეს მკერდის სიმსივნის დიაგნოზი, მას მოუწია რა თქმა უნდა ქირურგიული ჩარევაც, ასევე მოუწია სხვადასხვა ქიმიოთერაპიული კურსის გავლა, თუმცა მან გააგრძელა თავისი კარიერა, დღეს ის მღერის. ასევე ჯეინ ფონდა, რომელსაც აღმოაჩნდა ლიმფომას დიაგნოზი 2022 წელს, ანუ ესეთ ლამას, ესეთ ჯანსაღ ალბათოს, რომელიც მოგვიწოდებდა ჯანსაღი ცხოვრების წესისკენ. ბენ სტილერიც აღმოჩნდა 2014 წელს პროსტატის კიბოს დიაგნოზის პირისპირ. ასევე ვთქვათ, სოფია ვერგარას ამბავიც 2000 წელს მას ფარისებრი ჯირკვლის კიბო დაუდგინდა. ასევე რობერტ დე ნიროს კიბოს პირველი სტადია დაუდასტურდა 2003 წელს. ხო, აბა რა იცი ჰიუ ჯეკმანზე, რისი სიმსივნეა? კანის. მართალი ხედაც დაიდა ხელი, კი, მას ჰქონდა ბაზალური უჯრედოვანი კარცინომა. 2013 წელს დაუსვეს დიაგნოზი და რეციდივები ჰქონდა როგორც ჩანს სამჯერ, 2024 წელს იყო ეს მესამე დიაგნოზი. რაც მთავარია, ვისაც საუბრობდით, ყველა თქვენს თვალწინ არის დღეს, ისინი აქტიურები არიან თავიანთი კარიერით, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი ყველანი გადარჩნენ და დაამარცხეს სიმსივნე. თიკა დამეთანხმები, რომ არსებობს ეგრეთი კიბოფობია, ხო? ადამიანების გარკვეული კატეგორია, რომელსაც გონია, რომ აი დღეს დაემართება სიმსივნე. ან რამე რო აწუხებ, ნამდვილად. ნამდვილად კიბო მაქვს და აი სუდია, ხო ესა, სულ სტრესში ყავთ ორგანიზმში. აღნიშნულიდან გამომდინარე, შეიძლება ეს ხშირად უმეტესწილად არ ნიშნავდეს, რომ მათ რაიმე წინაპირობა ჰქონდეთ. ან რაიმე ჩვენება აქვთ, რომ მათ სიმსივნური დაავადება ჰქონდეთ მის ორგანიზმში. ხო და ამას ქვია ონკოფობია, იგივე კარცინოფობია, ანუ კიბოს შიში. და ალბათ ფიქრობ იმ ადამიანებში კიდევ უფრო გამძაფრებულია და უფრო მეტი ალბათობა რომ იყოს ესეთი ონკოფობია, ვისაც გენეტიკური განწყობა აქვს სხვადასხვა ესე ვთქვათ ახლო ნათესავებში, ესე ვთქვათ სხვადასხვა სახის კიბოს შემთხვევები. ალბათ საუკეთესო მაგალითი იქნება ანჯელინა ჯოლი, რომელიც როგორც იცით, ეს ძალიან გახმაურებული ამბავი იყო, რომ დედას ჰქონდა მკერდის სიმსივნე, მან გაიკეთა შემდეგ გენეტიკური კვლევა და დაუდასტურდა, ასე ვთქვათ, ეს გენი მასაც და შესაბამისად მან გაიკეთა სრული მასტექტომია და შეიცვალა, ასე ვთქვათ, სარგრძევ ჯირკვლები, მკერდი, ესე ვთქვათ, აქვს ხელოვნური, მაგრამ დაიზღვია თავი არასასურველი ასე ვთქვათ, შესაძლო არ იყო. დიდი ალბათობით დაემართებოდა და მაგიტომ მიიღო მან ესეთი რადიკალური იყო რისკი მისთვის. კი ბატონო. დაასტა დედას იწივე დიაგნოზი დაუდასტურდა. სიმართლეს გაუსწორო თვალითიკა, ყველას გვაქვს ხო შინაგანად შეში, რომ ხომ არ დაგვემართება. იმდენად ხშირია, რომ აბა არა იქნება, ლევან. სამწუხაროდ. დავეთანხმები ლევანს, რაღაც გარკვეულ ეტაპზე რა თქმა უნდა, ეს ნორმალურია, რომ ყველას ჰქონდეს აი ამ დაავადებისადმი შიში, მაგრამ თუ ადამიანს აქვს არადიაგნოსტირებული, არაგამოვლენილი შემთხვევისადმი შიში და მუდმივად ფიქრობს იმაზე, რომ აი ხო არ დამემართება, აი ხო მუდმივად ამის განცდა აქვს. აი ამას ქვია ონკოფობია, ანუ კიბოს შიში. მაშინ ასეთი ადამიანებისთვის შეგვიძლია გავაშხოთ შემდეგი რამ, რომ არსებობს გენეტიკური კვლევა, რომელიც ერთის მხრივ დაგამშვიდებთ და მიგაღებინებთ სწორ გადაწყვეტილებას და ფობიისგან მაინც გათავისუფლდებით. თუ ეს მართლაც როგორც ანჯელინას შემთხვევაში იყო რაღაცა უფრო დიდი ალბათობით შეიძლება მოხდეს, რაღაც წინასწარ დაიზღოთ თავს, თუ არა და ამოისუნს გავ და უბრალოდ დაივიწყებთ აი ამ საშიშროებას, თუ კი დაგიდასტურდებათ, რომ
არანაირი გენეტიკური განწყობა არ აქვს თქვენ იმ კონკრეტული დაუშვათ სიმსივნისა, რომელიც შეიძლება თქვენს წინაპრებს ჰქონდათ. გავარკვიოთ რა ქვია ამ ტესტს და ზოგადად როგორ ხორციელდება და რა საშუალებები აქვს ადამიანს, ვისაც აქვს გავსი სურვილი. და დავპატიჟოთ სტუმრები, პროფესორი რეპროდუქციული კლინიკა GGRC-ის კლინიკური დირექტორი ნინო მუსერიძე და ექიმი გენეტიკოსი, მედიცინის დოქტორი მაკა ჭიპაშვილი. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ყოველწლიურად ქართული წყალი მინდა შემოგთავაზოთ, მიირთვით წყალიმთის და არ დაგავიწყდეთ დღეში 2-დან 2 ლიტრანახევრამდე წყლის დალევა. და ახლა გადავიდეთ თემაზე. რა ქვია ამ კვლევას, რომელიც დაუშვათ გაძლევთ ასეთ ინფორმაციას გენეტიკურ განწყობასთან დაკავშირებით და ამ ტესტის საფუძველზე შეიძლება თუ რა დაავადების თავიდან აცილება. მოდით დავიწყებ იმით, რომ carrier screening-ს ვეძახით, ანუ მუტაციების მტარებლობის screening-ს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ყველამ, ვინაიდან ქალბატონ მაკაც დამეთანხმება, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ მე ჩემს გენეალოგიაში არ გქონია არასდროს არც ერთი დაავადება და ასე შემდეგ, ეს ნამდვილად არ ვიცით. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ როდესაც ვსაუბრობთ აი ემბრიონების სკრინინგზე, რომელზეც ყოველთვის ძალიან ბევრს, ძალიან აქტუალურად ვთვლით და ძალიან ხშირად ვესაუბრებით პაციენტს, ის 23 ქრომოსომა იშიფრება მხოლოდ და დაავადებები, რომლებსაც ჩვენ მთელი ცხოვრების განმავლობაში ვატარებთ და ეს მოდის ჩვენი მთელი გენეალოგიური ხიდან, ხო? იმას პრაქტიკულად არ ვიკვლევთ და ეს დაავადებები შესაძლებელია. რა თქმა უნდა, ეს არ არის ძალიან ხშირი, მაგრამ წყვილში იყოს ორივესთან დარებლობა და შესაბამისად ბავშვთან შემდგომ ეს გამოვლინდეს უკვე როგორც დომინანტი, ანუ დაავადება. აი მოდით ანჟელინა ჟოლიზე ვისაუბრეთ. და მოდით ეს წყვილი ავიყვანოთ მაგალითად, ხო? აი ანჟელინა ჟოლი ამ თავისი რაღაც გენეტიკური მოცემულობით, რაც აქვს დაუშვათ დედისგან და დის შემთხვევაც აკერეზომ დაამატა და აღარ მახსოვდა. რა შეეძლოთ მათ გაეკეთებინათ? ჩვენ ხო არ ვიცით ახლა მათი სამომავლები როგორ არიან და დაუშვათ ჩავთვალოთ, რომ ბრედსაც რაღაცა ასეთივე მტარებლობა აქვს, ხო? თავიდან აცილება როგორ შეიძლება მოახდინოს აი ამ ორ სუბიექტმა თავიანთი შთამომავლის? კი ბატონო, მოგახსენებთ. იმ შემთხვევაში, როდესაც არის ხოლმე მაგალითად ადრეულ ასაკში გამოვლენილი ონკოლოგიური დაავადება ან ორი შემთხვევა ონკოლოგიური დაავადების ოჯახში, ამ შემთხვევაში ტარდება ხოლმე უკვე ონკოლოგიურ პანელს უწოდებთ ასე, სადაც არის სიმსივნის ყველა სავარაუდო გამომწვევი გენის შესწავლა. ეს გვეხმარება იმაში, რომ ჯერ ერთი თუ გამოვლინდება დაავადება ადრეულად აზე იქნეს იდენტიფიცირებული და შესაბამისად მართვაც გაუმჯობესდეს, არსებობს ბევრი მაგრად მხარდამჭერი ღონისძიება, რაც გულისხმობს ქირურგიული ჩარევა იქნება ის, როგორიც მაგალითად ჩატარდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ეს იქნება მედიკამენტოზური მხარდაჭერა, ეს იქნება მაგალითად ცხოვრების ჩასახი წესის ხელშეწყობა, ზოგიერთი დაავადების მართვა, რომელიც ხელშემწყობია ხოლმე ამგვარი დაავადებების განვითარების ინფექციების შემთხვევაში მაგალითად გვაქვს ხოლმე ხო მაგალითად პაპილომავირუსთან დაკავშირებული და ასე შემდეგ სხვადასხვა ინფექციები, რომელიც ვიცით რომ ასევე ხელს უწყობს სხვადასხვა ონკოლოგიური დაავადებების განვითარებას, მათი პრევენცია მოხდეს, რომ რაც შეიძლება ან პრევენცია მოხდინო, ან ადრეულ ვადაზე გამოვლინო და დროული მკურნალობა დაიწყო და ეს არ იყოს დაუშვათ გვიან ვადაზე ჩარევა. მე ეგზომის გამოკვლევა და ველოდებით ჩემი ეგზომის კვლევას ზუსტად საკვირაში ჯერ პასუხები არ მაქვს, მაგრამ ერთ-ერთმა ადამიანმა მითხრა რომ რა გინდაო. ანუ რეალურად მართალი რო გითხრათ, არც მე შენია, რომ რაც არ უნდა გამოვლინდეს, არსად არ წავალ ამისგან, ხო სწორია. მაგრამ მეცოდინება რა კვლევა უნდა ჩავიტაროთ, თუნდაც იმისთვის, რომ რომელიღაც თავი დავეს. და გავიკეთეთ მე და ჩემმა შვილმა. ორივე ძალიან მაინტერესებს რა გადავეცი მას. გენეტიკურად. და ძალიან საინტერესოა, იქიდან გამომდინარე, რომ BRCA 1 და 2 რაც ანჯელინას გაკეთებული აქვს, სხვა შორის ის გავიკეთე ადრე. და არ მაქვს. ასე რომ ამისგან დაუშვათ დაზღვეული შეიძლება ვარ, მაგრამ ძალიან ბევრი გენეტიკური დაავადება არსებობს, რომელიც შეიძლება ასაკთან ერთად მოვიდეს. დაასწრებ პრობლემას. დაასწრებ პრობლემას. ყოველთვის პრევენცია ჯობია. ვიცოდეთ რაღაც, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრ შემთხვევაში პაციენტებს რო ვეკითხები, რომ რატომ არ მიდიხარ სკრინინგზე, რომელიც აბსოლუტურად უფასოა, ხო? შეგიძლია მიხვიდე და თავი დაიწყო. აზრი რა აქვს? აზრი აქვს ყველაფერს. ონკოლოგიას მით უმეტეს.
პრევენციული ამოახსენებთ ონკოლოგიურ დაავადებას აღმოაჩენთ პირველ სტადიაზე პრაქტიკულად ჯანმრთელი ხართ. იმიტომ რომ რეალურად მკურნალობის მეთოდი არსებობს. და ძალიან კარგია უკვე ჯოლის და ბრედ პიტს გთხოვინო, არ დამეტოვო ეს ამბავი და აი მათი შთამომავლისთვის რამდენად შეეძლოთ აერიდებინათ აი მაგალითად ანჟელინას ეს მთელი გენეტიკური ხაზი. ჯოლის და ბრედ პიტთან დაკავშირებით. ინვიტრო განაყოფიერებასთან რომ დაკავშირებით რომ ვისაუბროთ, მე მყავს პაციენტი, რომელსაც ასევე აქვს BRCA1 და 2 გენი დადებითი. მან მაგალითად ემბრიონთან მიმართებაში გამაკეთებინა PGT-M-იც, ისაც ჰქონდა, ის ემბრიონი არ გადავიდა. თუმცა მაგალითად აი ესეთი შემთხვევები გენეტიკა ჩაჭრა, ხო? ესე გაიგო. როცა გენეტიკა ეხება ისეთ დაავადებებს, რომელიც სიცოცხლესთან შეუთავსებელია, მე ვეთანხმები. მაგრამ როცა მაგალითად მე მაქვს ემბრიონი, რომელიც არის მაგალითად BRCA1 ან 2 გენის დადებითი, ხო? არ ვთვლი, რომ ის ადამიანები, ვისაც უნდათ ონკოლოგიური პრობლემა ჰქონდათ, არ უნდა დაავადებულიყვნენ. მე ვთვლი, რომ ეს შეიძლება დაიბადო, იცოდე, რომ გაქვს და არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. და თუ არის შემთხვევები, რომ თითქოს არ იყო არანაირი გენი, დავუშვათ კვლევით და შემდეგ რაღაცა კი, რა თქმა უნდა. სიცოცხლეში, რაღაც ეტაპზე, სიცოცხლეში არის. რეალურად ყველა ადამიანი, ვინც ვართ, არის ინდივიდი. არ არის ასლი, არც დედის, არც მამის. ამიტომ მე თავისუფლად შეიძლება გამოვიწვიო რაღაც ტრანსლოკაცია და მე საკუთარი მუტაცია მქონდეს. ახალი ხაზი დაიწყო. ახალი ხაზი დავიწყო მუტაციისა. არსებობს ადამიანები, ვისაც ფობია აქვს. მაგალითად, გოგონა, რომელიც მოვიდა და მითხრა, რომ მე თაობებს აქვს ძუძუს კიბო და 22 წლის ასაკში მას უნდოდა სუროგაცია. იმიტომ რომ ეშინოდა ორსულობის. ანუ არ შეიძლება გეშინოდეს მთელი ცხოვრება რაღაცის, რომელიც შეიძლება საერთოდ არ აგაქვს. ანუ 14 გენის მუტაციის დარებლობაც არსებობს ძუძუს კიბოსი, რომელიც იცი რომ არ გექნება, შესაბამისად გაიკეთებ, მეთქი იქნება, არ გაქვს. და არ არის აუცილებელი სუროგატი აიყვანო, როცა 22 წლის ხალ და შეგიძლია შვილი გააჩინო, იმიტომ რომ შეიძლება კიბო დაგემართოს, ამისთვის არ გააჩინო შვილი, არ ვიცი, ვისაც ეშინია, შეუძლია ეს გენეტიკური ყველას ჩაიტაროს და უბრალოდ ხო. ყველაფერთან მიმართებაში და მით უბრალოდ როცა შვილზე ფიქრობს. თუ წინაპრებს ჰქონდა კიბოს გენი. ნიშნავს თუ არა ის, რომ აუცილებლად გადაეცემათ ეს შთამომავლობა? არა, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს. რომ რამდენიმე ტიპის დამემკვიდრება გვაქვს, ნუ ყველაზე ისეთი მაღალ პროცენტიანი რაც არის, რასაც ვეძახით აუტოსომურ დომინანტურია, სადაც ამ შემთხვევაში არის გადაცემის რისკი 50%. ამ დროს აქვს სწორედ აი მათ შთამომავლებს, აი ამგვარი ოჯახის შვილებს, ყველაზე აზრიანი მათში არის სწორედ გენეტიკური კვლევა, ჯერ ერთი განსაზღვრო რამდენად აქვს. მეორეც ერთი გენის არსებობა დადასტურებულად ამ დაავადების გამოვლენების რისკი იგივე BRCA1 და ვსაუბრობდით თავზე. არ ნიშნავს, რომ აუცილებლად დაავადება უნდა გამოვლინდეს. აქვე აუცილებლად ვიტყვი იმ ამბავსაც, რომ დაახლოებით ონკოლოგიურ დაავადებებში 10-15%-ია გენეტიკური ფაქტორი. და კიდევ ერთხელ ხაზს ვუსვამ, რომ მისი არსებობაც არ ნიშნავს აუცილებლად, რომ დაავადება უნდა გამოვლინდეს. და კიდევ ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანია, საქართველოში ჯერ არ კეთდებოდა და ვიწყებთ GGR-ში. შესაბამისად ეს არის DNM-ის სკრინინგი, ანუ რა თაობებში რა ეროვნების ანუ რა ერთი არის წინაპრების სკრინინგი, რაც ხდება ამერიკაში და სხვადასხვა ევროპის ქვეყანაში, ასევე ნაწილობრივ ბერძენი ხარ, ნაწილობრივ იტალიელი. ხო, ანუ შენი მონათესავე გენეტიკა გონია რომ გამწარებული მეგრელია და ვინა მომივა. აი, არსებობს ხათაშორის პლატფორმა ამისი, გენეტიკური მასალის შესაბამისად, აი ამ პლატფორმაზე ხა ამერიკაში ვაგზავნით ზუსტად ამ ანალიზებს. დავუბრუნდეთ ისევ კიბოს კვლევას, ხო? ეს აქ კეთდება, ხო? ეს კვლევა. ეს გენეტიკური კვლევა. და დაუშვათ აღმოჩნდა რაღაცა განწყობები, რაღაცა მტარებლობები. შემდეგ რა შეიძლება გააკეთოს? შემდეგ რაზეც საუბრობდით, ეს არის პრევენცია უკვე. პრევენცია საკუთარი ჯანმრთელობისა. საკუთარი ჯანმრთელობის, კი ბატონო, ეს არის იგივე სკრინინგები, ადრეული სკრინინგი, სხვადასხვა თანხლები დაავადებების მართვა, რომელმაც შეიძლება ხელი შეუწყოს შემდგომ ამ დაავადების განვითარებას. მედიკამენტოზური ჩარევა ამ პირიქით, რომელიმე მედიკამენტების თავიდან არიდება. ცხოვრების წესი, თამბაქო ვიცით
ხო ხელს უწყობს სხვადასხვა ტიპის სიმსივნის განვითარებას, იგივე ითვლება რომ ფიზიკური აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანია და ამცირებს ასევე ონკოლოგიური დაავადების განვითარების რისკს. აი, დაახლოებით რა მოცულობის ინფორმაციას იღებს ადამიანი? სკრინინგი გულისხმობს თუ იგულისხმება ევანკოპანელი, აქ გულისხმობს პრაქტიკულად ყველა ორგანოს გამომწვევი გენეტიკური ფაქტორების კვლევას. იმდენად დიდი პრევენცია მიდის აი ამ გენეტიკური კვლევის შესაბამისად, რომ რეალურად ეს ადამიანები დაცული არიან შემდგომში რაიმე დაავადების განვითარებისგან. აი როგორც ახლა პაპილომა ვირუსზე რო ვისაუბროთ, პაპილომა ვირუსი არ არის გენეტიკური, საერთოდ და ყელის კიბო არ არის გენეტიკური, არის ინფექციით გამოწვეული. და გაქვს მაღალ ონკოგენური პაპილომა. ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად კიბო დაგემართება, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ წელიწადში ერთხელ ეს მინიმუმ უნდა გაკეთდეს სკრინინგი, პაპ ტესტი, კოლონოსკოპიური კვლევა. იცი რომ გაქვს მაღალ ონკოგენური ვირუსი, კეთდება 6 თვეში ერთხელ ჯერ და თუ სამჯერ ეს პასუხი მოდის ნეგატივი, ანუ არა გაქვს დაზიანება, მე ეკეთებ წელიწადში ერთხელ. შემდგომ იკეთებ უკვე 2 წელიწადში ერთხელ და 3 წელიწადში, მაგრამ შენ იცი რომ ტარებელი ხარ და მინიმალური დაზიანებაც რო ნახო, ის უნდა მოაშორო. ძალიან საინტერესო პროცესია. ერთის მხრივ დიდი ოკეანია არჩევანის, ასე ვთქვათ, თავის დასხვევის, საკუთარი გენეტიკის, ესე ვთქვათ, ცვლილებების, განწყობების, სხვა ფორმირებების, შთამომავლებისთვის რაღაცას სხვადასხვა საფუძვლის ჩაყრის, თუმცა პერსონალური გადაწყვეტილებები ძალიან მნიშვნელოვანია, ამაზეც ვისაუბრეთ, იმიტომ რომ არის რაღაცა მორალური ჩარჩოები, რომელშიც ალბათ სამეთნო სფეროც უნდა იყოს მოქცეული, შესაბამისად პაციენტიც რაღაცა არ უნდა გადაცდეს იმ ყალიბს, რომ მართლაც რაღაცა ყველაფერი არ მოითხოვოს. ყველაფერი ისე არ წავიდეს, რომ შემდეგ საერთოდ დედა ბუნება არაფერ შუაში არ იყოს აღარაფერთან. ან რაღაცა უნდა მივიღოთ მაინც ამყაროს, რომ მან თავისი ძალა, ესე ვთქვათ, გვარსდობინოს. მადლობა თქვენ ჩვენთან სტუმრობისთვის.